Slotit visa obrot, și oarebuze. Razganiți se eclan. Misi gand stebi, visa ca intereseps. Când tu iscai și leva, ce au lebrevi carti. Romelicu promet olia, ce mi-a zrit. Vitre, sau chiar revolit aro, imitoro, a care stau și informația, ai carti sa cu tare informația. Tatani tau seps, dar o informația sați. Cargul situația și țavigit hav. Amis informația, scartis informația, sfa situația și taros informația țavigit hav. Esegi, cu interese, ce în concretul pironeba, ragan stepșia, ras picrops, ras apireps, ras cuen aricit, ras ați cuen vergsnopt, nahoteva, rogur hedaut cuen, pirorec și modi ce vedit, rogur hedaut cuen oreves. Rau tirtoba es, vnachot. Monetebi, gartobis, nu gartoba, kibadonu, sigvaruli, urtirtoba, și ciabuma, magram șenele bulia situația, rvianis monetebi. Amisat visagirul, ragaza activa, epsianis monetebiț amovida. Acșe hoidra ceans, magram acaceniliba. Vinai de monete, bisertul zogadat aroși, e saris nela, ganvitare badi situația. Nela. Acaris survili, urtiertobis, orivem hridan aris survili, magram șenele bulie, es survili tu, es agaza ganhorțieliba, iam survilis. Abam nahoterti, nahot misi grznopepi. Da, sărtot tu condat, aba intimi tu condat, adre. Imit omrom esa damiani, vnachot echla ragant stepșia, vnachot, tu condat adre intimi. Ese, ori, sami. Irti, ori, sami. Hutiani skvertrebi, kibatona. Intimi chans rom condat, tkunukwe. Aies intimi, da agretve ragaz toxiuri urtiertoba cheimchneva tken shoris. Toxiuri urtiertoba. Aba vnachot ekhla tsatsalke aghebuli tkven da is, tkven dras pikrovt masse vnachot erti. Uzis monet ebi, titkos ragatsa, akchans orit uzi, ertiarit uzis monet ebi, titkos ragatsa, koziri gijiravt khelshi, upiratesoba gijiravt khelshi, magra meores mkhriv aris tkvenshi nakhet orguloba, ese rom qopiliqo vitqodi ro didi siqvarulia, magra amovida ese ari orguloba. Orguloba, ca hasete, tkven, aiam, congratulări pironebis mimart. Pironeba romelit chans, nu asagit araris, es patara. Patara asagit araris. Es ari upro 35 წელს გადაცილებული, 38 გადაცილებული ესე. Nu sadgats 40 წლის ესე. Aba vnagot is ras pikrops, khutianis kvertkhebi. Is zalien nerviulobs. Hutianis kvartkhebi, sartot aris energiebis gakharjva, nerviuloba. Titkos ragatsas karkavs, ai karkavs. Energiebs karkavs. Enatrebit tken, sigijende enatrebit, vnakhot shemdeg ganvagtsot. Eksianis kvartkhebi. Ampirovnebas surs tkventan shekhvedra, chans gza, eksianis kvartkhebi. Aba vnachot, ganhorcileba am gzis, am shekhvedris, atianis kvertkhebi tsamovida, kvertkhebi, misi survili rom shekhvdet tken, atianis kvertkhebi ak chans, sovils aghtsels, magram tan raris itsit, tan ragatsa titko zaraldeba es adamiani, situatsia, urtiertoba, romelshits es pirovneba imqopeba tkventan mimartebashi, es arari misi. Mas are cutnis es, pogesmit. Irogur ara kargat gznobs tavs tkventan, magram es are cutnis mas.
ეს სივრცე, ანუ სხვის სივრცეში აგეს მის შემოსული. Აბა ახლა ვნახოთ თქვენი სივრცე. Თქვენი სივრცე შვიდიანის ხმლები ჩანს აქ თქვენთან. Აქ ჩანს შვიდიანის ხმლები, ეს არის რა იცით, რომ თითქოს ვიღაცას ზურგში დანასცემთ, ვიღაცას ღალატობთ, ზურგს უკან მოქმედებთ რაღაცას კონკრეტული პიროვნების მიმართ. Ვნახოთ, აბა ის პიროვნებაც მოდით, ვისაც დაუშვათ აი ეს ექცევით თქვენ როგორ ჩანს. სამიანის კვერთხები ამოვიდა აქ. Ის ვიზედაც თქვენ, ვისაც თქვენ ღალატობთ, ასე ვთქვათ, ვის მიმართაც ხართ ასე განწყობილი, ჩანს ეს პიროვნება ცოტა არ იყოს ეხლა წარუმატებელ გზაზე იმყოფება. აი ეს პიროვნება, ვისაც თქვენ ღალატობთ. ხოლო რაც შეეხება აი ამ პიროვნებას, ვისაც უნდა თქვენთან შეხვედრა, ესე იგი, აქედან გამომდინარე, მე როგორც ვხვდები, ორ პიროვნებასთან გავთ საერთო კავშირი. ერთი საყვარლის სტატუსით და მეორე, რომელთანაც გაქვთ ოჯახი, სერიოზული ურთიერთობა. აბა ვნახოთ ახლა. თქვენი ურთიერთობა აი ამ პიროვნებასთან, რომელიც წარუმატებელია და რომელთანაც ხართ ძირითადად. ნახოთ თქვენი ურთიერთობა. დიდი უსიამოვნება, ჩხუბები და ასე შემდეგ, შეურიგებელი წინააღმდეგობა აი ამ პიროვნებასთან. აბა აი ამ პიროვნებასთან ნახოთ, ვისაც უნდა თქვენთან შეხვედრა. ნახოთ ამასთან ურთიერთობას როგორ ხედავს. სამიანის მონეტები ჩანს აქ. სამიანის მონეტები, იცით, როგორ რაღაცა, ეს არის ბედნიერება, რომ თავს ძალიან კარგად გრძნობთ, პირდაპირ აი არ ვიცი, სამოთხეში. ძალიან კარგად გრძნობთ თავს ერთად, აი ამ პიროვნებასთან. მოდით ახლა ვნახოთ, აი ამ პიროვნებასთან თქვენ რა პერსპექტივა გაქვთ ურთიერთობის გაგრძელების. ორიანის კვერთხები ამოვიდა. ორიანის კვერთხები, ეს არის ხელისშემშლელი ფაქტორი, რომ თქვენ ჰქონდეთ ურთიერთობა სტაბილური და სერიოზული ურთიერთობა აი ამ პიროვნებასთან, მეორესთან, რომელსაც უყვარხართ. ხელისშემშლელი ფაქტორებია. ნაბიჯის გადადგმა არ შეგიძლიათ. რატომ არ შეგიძლიათ, იცით? მე მგონი, ეს პიროვნებაც არ არის თავისუფალი, აი ეს, ვისაც უყვარხართ თქვენ. ანუ ფაქტიურად თქვენ იმყოფებით თავისუფალ ურთიერთობაში, აი ამ პიროვნებასთან. ხოლო ვისანაც გაქვთ გასერიოზულებული ურთიერთობა, ასე ვთქვათ, ოჯახი, მასთან გაქვთ ესეთი შეურიგებელი წინააღმდეგობა და ძალიან დიდი კონფლიქტური ურთიერთობა. აი ნახეთ ჩხუბები. აი აქ ოჯახში. მაგრამ თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა, ამას რომ დაეხსნათ, დაბრუნდება თუ არა მშვიდობა თქვენს ოჯახში? შევეკითხოთ. კარგით, შევეკითხოთ. აი ამ პიროვნებას რომ დაეხსნათ, საყვარლის სტატუსით ვინც არის თქვენ ცხოვრებაში, რომ დაეხსნათ, აღდგება თუ არა მშვიდობა და სიყვარული თქვენს ოჯახში? ცხრიანის კვერთხები. ცხრიანის კვერთხები, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. აი რაღაცა დონეზე აღდგება, მაგრამ თქვენს მეუღლეს უკვე აღარ აქვს, აღარ ექნება თქვენს მიმართ ნდობა. გესმით, ნდობა. რაღაცნაირად ჩანს თითქოს უკან დაბრუნება აღარ უნდა, აი რაღაცა ერთგულად აი ამ ოჯახში თავისკენ ატკიება აღარ უნდა და ასე შემდეგ. მოკლედ, აღარ იქნება ის ურთიერთობა, რაც ჰქონდათ ადრე. და ეს ყველაფერი არის დამსახურება აი ამ მეორე პიროვნების, რომელიც შემოვიდა თქვენს ცხოვრებაში. მან დაარღვია მკვდროება თქვენს ოჯახში. მოდით ნახოთ ახლა თქვენი ბედნიერება მომავალში, ნახოთ თქვენი ბედნიერება პირად საკითხებში, ნახოთ თქვენი ბედნიერება პირად საკითხებში. რეები ამოვიდა კარტშია, რეები. თქვენი ბედნიერება პირად ურთიერთობაში, ნახოთ ერთი. რვიანის მონეტები ჩანს თქვენი აქტივობა, ნუ რა თქმა უნდა, აქტივობის გარეშე არსებობს რამე. უნდა გადადგა ნაბიჯები, უნდა იაქტიუროთ, იმოქმედოთ. იმიტომ რომ ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, ხო? ჩვენ ვქმნით ხვალინდელ დღეს. თქვენ გეწინააღმდეგებათ, მოკლედ, თქვენი სურვილი კი არის
ეს ბედნიერება, მაგრამ გეწინააღმდეგებათ კაცი. სერიოზულად გეწინააღმდეგებათ. Ну, უნდა დასვათ საკითხი. Ან განქორწინებაზე, ან რაღაცა. Ან უთხარით რომ შენ განწავალ თუ თუ არ დამანებებ თავს და თუ ესე გააგრძელებ ესეთ მოქცევას ჩემთან მიმართებაში, მაშინ შენ შენ გზაზე წადი, მე შენ გზაზე წავალ და ასე ასე შემდეგ. Დაელაპარაკეთ, რომ რაღაცა უნდა შეიცვალოს, ასე არ შეიძლება. Ვნახოთ ახლა თქვენი სიყვარული, სიყვარულის მომავალი როგორი იქნება აი იმ პიროვნებასთან, სიყვარულის მომავალი. Თქვენი შეხვედრები ისევ გრძელდება. თქვენი შეხვედრები ისევ გაგრძელდება და ისევ ღალატი. Ისევ ღალატ, ისევ ღალატით გაგრძელდება და ისევ გაგრძელდება ეს ურთიერთობა. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ესე ჩანს. Ამ ეტაპზე ესე ჩანს და ახლა როდის შეიცვლება, ყველაფერს აქვს თავისი ბოლო, ხო? ყველაფერს აქვს თავისი ბოლო და როდის შეიცვლება, როდის მოხდება თქვენი განქორწინება თუ ამ პიროვნებას როდის დაშორდები და თქვენ იქნებით ისევ ერთად ოჯახში. Ну, ეს ყველაფერი არის მომავლის თემა და ეს არის უფრო პერსონალური აროს გაშლის თემა. Დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მისმენდით. თქვენთვის გაიშალა კარტი, ასე ვთქვათ, ტაროს პრინციპით. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. თითოეულ თქვენი ლაიქი უნიშნულოვანია თქვენთვის. Და ტარო გაიშალა ასე თემაზე. Რა განცდებია ის ეხლა? Რას განიცდის მისი განცდები და მისი გრძნობები და მისი ნაბიჯები? Აი ასე. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, თითოეულ თქვენი ლაიქი უნიშნულოვანია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 5995777343, მიმეორებ 5995777343, დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ბედნიერება ოჯახში, ერთგულება, დიდი სიყვარული, ურთიერთგაგება და რომ არ დაგენგრიოთ ოჯახები თქვენი რაღაცა გატაცების გამო, სხვა პიროვნების მიმართ რაღაცა გატაცების გამო, შეინარჩუნოთ შემოკარგობა ოჯახები, იმიტომ რომ შენარჩუნება უფრო ძნელია ვიდრე დაოჯახება, ხო გესმით? შენარჩუნება არის დიდი ნიჭი. Დიდი ნიჭი, იმიტომ რომ ოჯახი ეს არის ძვირფასი, სადაც არიან შვილები, სადაც არის ორი ადამიანი, ურთიერთგაგება. Თქვენ თუ ამას მიაღწევთ, უნდა თქვათ, რომ ხართ გონიერი, დიპლომატი და ჭკვიანი ადამიანი. ოჯახი არის უპირატესი. ეს იცოდეთ. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. მომავალ შეხვედრამდე.